ხმაური და დაპირისპირება ლანჩხუთის საკრებულოს ხდომაზე. სიტყვიერი დაპირისპირება დეპუტატებს შორის მას შემდეგ დაიწყო, რაც ოპოზიციამ სტიქიის შედეგებთან დაკავშირებით შეკითხვები დასვა. ხმაური ენის ხდომის დეტალებით სოფო ჭულუხაძე შემოგვიერთდება. Opozitsiis gaghizieneba gamoitsvia im sakitkhma rom tavidanve sakrebulos sxdomaze gansakhilol temeb shoris ari qo stikhia da mastan dakavshirebuli shedegebi. Ertiani natsionaluri mozdraobis tsers kakha askuravas khonda konkretuli shekitkhvebi adglobriv khelisuflebastan tu rogoria vitareba dges stikhit dazaralebul soflebshi ramdeni ojekhi saqiroebs dasakhlebas da ra vadebshi igegmeba mati gasakhleba dametsqreli territoriebidan. Lanchkhutis merits estreba დღეს საკრებულოს ხდომას ალექსანდრე სარიშვილის განცხადებით ალექსანდრე სარიშვილმა ისაუბრა იმ განხორციელებულ გეგმებზე რომელიც ჩატარდა ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში. მისი თქმით, იმდენად მასშტაბური იყო სტიქია, რომ საბოლოო მონაცემები ზარალის ამ დრომდეც არ არსებობს. მისი თქმით, ყველა ოჯახს ხელისუფლება შესაბამისად დაეხმარება, თუმცა მათ დღეს კონკრეტული ვადა და თარიღი არ დაუსახელებია, თუ რა ვადებში მიიღებენ ეს ადამიანები შესაბამის დახმარებას. სწორედ ამან გამოიწვია ოპოზიციის გაღიზიანება, რასაც უპასუხეს უკვე ქართული ოცნების დეპუტატებმა. ეს შემდეგ უკვე გადაიზარდა სიტყვიერ დაპირისპირებაში. დაპირისპირება ასევე გაგრძელდა სხდომის დასრულების შემდეგაც. რაც შეეხება ლანჩხუთის საკრებულოს თავმჯდომარის პოზიციას, საკმაოდ აგრესიულად გამოირჩეოდა ის დღეს ჟურნალისტების მიმართ. მან არის სურვა არსებულ შეკითხვებზე სატელევიზიო კომენტარის გაკეთება და ჟურნალისტებს გვირჩია, რომ შეკითხვების არსებობის შემთხვევაში მას ოფიციალურად წერილობით მიუმართოთ. ალექსანდრე, თქვენი პასუხი იმაში დინარეში რომ გზა გაიყვანა თქვით, რომ მე ჩვენიო რა მიდისო იმის გზა წაიყვანა, ჩვენი ფული ხوار დახარჯულა და ქიდაინახე იმ გზას არ დაემართა ჭინაში და იმაში რა ქვია მას ლესაში. შეიძლება ეს ჩვენ გამოწვევის ესეც არ ვილაპარაკოთ, მაგრამ ეგ სალაპარაკოა. სუხი გამეცი მუნიციპალიტეტმა დინარეში რატო უნდა მიცეს ნებისმიერს გზის გაყვანისუფლება? მოდი ამაზე დიდა, აი რატო უნდა მის? მე ამის გამო რა? ამის გამო რა? დიდ არ უნდა გაეყიდა. სწორედ მაქვა. ის არ უნდა მიეყიდა. სათავე სადა? მინისტრმა თქვა თავლობის ხდომაზე, რომ არც ერთ გურულ ოჯახს არ მიატოვებდა და მე პრაქტიკულად დღეს პრემიერის წარმომადგენელია ხო მე ადგილზე. პრაქტიკულად თქვენს ესწრებოდით იმ ხდომას, მე ვერც ერთ კონკრეტულ შეკითხვაზე კონკრეტული პასუხი ვერ მივიღე. პრაქტიკულად იმ მოსახლეობას სამწუხაროდ, ჯერ რომლებიც სასტუმროში არიან გასახლებულები, 200-ზე მეტი ოჯახი, ვისაც ეზუებიათ განადგურებული, პრაქტიკულად პირველი სართულები დაეტყოლა და მთელი ტექნიკა გადაყარეს და მთელი ავეჯი გადაყარეს, არც ერთ ამ მოსახლეს რასაკვირს მასთან მიმართებაში ხელისუფლება პასუხი არ აქვს. ოფიციალურად მოგწერეთ და გაქცეთ პასუხი. რატომ არის ხო პრემიერი ან ინფრასტრუქტურის მინისტრი? ოფიციალურად მოგწერეთ, ოფიციალურად. თუ რამე გაინტერესებს გითხარი. რატომ არის? გითხარი, გითხარი. შემოწმებულია 506 ოჯახი და ვიზუალური თვალსაზრისით პირველ ეტაპზე 235 უწერია გასახლება. მაგრამ დასკვნა არც ერთზე არ გაკეთებულა, მუშაობა გაგრძელდება, როცა დასრულდება უკვე მუშაობა რეალურად, ყველა ადამიანი, რომელიც იქნება სტიქიიდან დაზარალებული და იქ ექნება მის საცხოვრებელს ფართი, ყველა იქნება დაკმაყოფილებული თავრობისგან მათი მოთხოვნის შესაბამისად. ხვალ საკრებულოს ხდომა ჩანიშნულია ოზურგეთის მუნიციპალიტეტში. იქაც სავარაუდოდ ოპოზიცია შეკითხვები ექნება სტიქიასთან და მასთან მისგან მიყანებულ ზარალთან დაკავშირებით.